წელს სამჯერ დავუკარი ამ ფესტივალზე, რაც ძალიან მახარებს. სხვადასხვა პროგრამით და სხვადასხვა შემადგენლობით. გუშინ იყო კონცერტი ჩემს ყველაზე საყვარელ ქართველ მომღერალთან ერთად და ჩემს ყველაზე საყვარელ მეგობართან ერთად, კატო კვარაცხელიასთან ერთად. გუშინ იყო ქართული სიმღერის საღამო და ჩვენი დანახული, ჩვენი თვალით დანახული ქართული სიმღერა და მგონი ძალიან მოეწონა ხალხს და მიხარია ძალიან. და დღეს უკვე კლასიკური რეპერტუარით ვიყავი სცენაზე სამი პროკოფიევის სამი სონატით. და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს გარემო და ეს პროგრამა შესაძლებლობას მაძლევს, რომ ის ვიყო, ვინც ვარ. და კიდე მეტიც. და ძალიან დიდი მადლობა ამ ფესტივალს და ვინც არის ჩართული საერთოდ ყველაფრიანად და რამდენიმეს ვხედავ აქ. მადლობა ყველას. მადლობა.